მსჯავრდებულებს ციფრულ უნივერსიტეტში დისტანციური სწავლის შესაძლებლობა ექნებათ. პროექტი ბრალდებულებს და მსჯავრდებულებს საშუალებას აძლევს უმაღლესი განათლება დისტანციურად მიიღონ, საუბარია როგორც ბაკალავრიატის, ისე სამაგისტრო პროგრამებზე. Ციფრულ უნივერსიტეტში ჩარიცხვა კი განცხადების საფუძველზე მოხდება. ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი დღეს რატიფიკაციამ და მიხეილ ჩხენკელმა ქალთა მეხუთე პენიტენციურ დაწესებულებაში მოაწერეს. Pendențiur de atesebule bășim copim șarde bule bisatuit ciprului universității amokmeddeba. Urtiert tanam șomlobis memorandum schelit rezrati bregadzem da Mihail Chenkelma, kalta mehute pendențiur de atesebule bășim oțeres. Proiectim șarde bule bsada bralde bule bsașuale basmistems electronul admiron canet lebe sakartulos autorizabul universitete psirocorț bacalavriat isaseve magistraturi sapehurebze. Ჯავრდებულებს შესაძლებლობა ექნებათ მიიღონ უმაღლესი განათლება დისტანციური სწავლების მეთოდით. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით დიდი მადლობა გადაუხადო განათლებისა და მეცნიერების მინისტრ ბატონ მიხეილ ჩხენკელს პროექტში აქტიური მონაწილეობისთვის. დღევანდელი დღე კიდევ ერთი ნათელი დასტურია იმისა, რომ ჩვენ ყველა ჩვენს დანაპირებს ვასრულებთ და მომავალშიც ასე გაგრძელდება. Მინდა წარმატება უსურო მომავალ სტუდენტებს, როგორც სწავლის პროცესში, ასევე თავიანთ მომავალ პროფესიულ საქმიანობაში. Ციფრულ უნივერსიტეტში პენიტენციური დაწესებულებებში მყოფ პირებს ექნებათ საშუალება თავიანთი სურვილის და მიხედვით მიიღონ როგორც უმაღლესი, ასევე პროფესიული განათლება. Ძირითადად გამოყენებული იქნება სწავლების ელექტრონული ფორმა. საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტრო ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ პენიტენციურ დაწესებულებებში მყოფმა პირებმა მიიღონ ხარისხიანი განათლება. Ციფრული უნივერსიტეტი არის პროექტი, რომელშიც უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების საკუთარი სურვილით ჩაერთვებიან. Სტუდენტი მსჯავრდებულებისათვის ლექციები ჩატარდება საერთო ჯგუფისგან განცალკევებით, მაგრამ მათი ინტერაქცია ლექტორებთან ინტენსიური იქნება. Ციფრულ უნივერსიტეტში სტუდენტი მსჯავრდებულები განცხადების საფუძველზე ჩაირიცხებიან. Mă creșteam și este rolul de lecțieps, mi-o ce lectorii bizgar, ce vei birați, dar mă chmareba, ucate profesional, ce am alibebe și da, mama valși, mă creșteam și este rolul de gavagdelo, armate bulit, haureba. Pirul de meore sa pe hureb ze ganat lebis mirebi suplebi, tu cu sarge blobenism, sjar de bulebi rom lebit sasčils, katavi suplebi stuis mom za debis dat se buleba și de dabali riskis sapatim roeb și ihtian, a se ve sa reabilitatio dat se buleba și mkopiara sult lomani pirebi, dat ramet idan od starts lamde asak ism sjar de bulebi. Ჩემთვის როგორც უკვე მოქმედი სტუდენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე არის მსგავსი სისტემის დანერგვა, რადგან აქამდე საშუალება ჰქონდა სწავლის მხოლოდ კორესპონდენციული იყო ეს სახე და ლექტორებთან ინტერაქციის საშუალება არ ჰქონდა. ამიტომაც ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ესეთი დამატება და ძალიან გაზრდეს ჩვენი მიღებული სწავლის ხარისხს. Ციფრული უნივერსიტეტის პროგრამა სტუდენტ მსჯავრდებულებს საშუალებას მისცემს ციფრული პლატფორმის გამოყენებით მიიღონ ხარისხიანი უმაღლესი განათლება. Იუსტიციის სამინისტროში აცხადებენ, რომ პროექტი ხელს შეუწყობს არამხოლოდ მსჯავრდებულების რეაბილიტაციას, ასევე გათავისუფლების შემდგომ მათ რესოციალიზაციას და განმეორებითი დანაშაულის პრევენციას.